და ამ წუთებში პროკურატურაში საგანგებო ბრიფინგი იმართება, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით. საქართველოს გენერალური პროკურატურის შემოგლობის საფუძველზე დღეს 12 სექტემბერს ბესარიონ ხარძიანის შეკვეთით განზრახ ყველობაში მჯავრდებულის ფარიდ გურბანოვის თურქეთიდან საქართველოში ექსტრადირება განხორციელდა. ფარიდ გურბანოვი საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების მიერ ბესარიონ ხარძიანის განზრახ ყველობის ფაქტზე ინტერპოლის საერთაშორისო არხებით 2015 წლის 28 აპრილიდან იძებნებოდა. დადგენილია, რომ ბესარიონ ხარძიანის განზრახ ყველობის მიზნით 2015 წლის 15 იანვარს ფარიდ გურბანოვი ოლექსანდრ დამეტოვის სახელზე შედგენილი უკრაინის რესპუბლიკის მოქალაქის ხალბი პასპორტის გამოყენებით თანამზრახველთან ერთად თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ჩამოფრინდა. ჩამოფრენისთანავე დამნაშავეებმა ყველობისთვის მომზადება დაიწყეს და ამ მიზნით თბილისში პეკინის გამზირზე ხანძლი ვადი საცხოვრებელი ბინა იქირავეს. მათ სპეციალურად შეიძინეს ჰონდას მარკის ისეთი მოპედი, რომელსაც რეგისტრაცია არ ესაჭიროებოდა. გადაადგილდებოდნენ ჩაფხუთით და ორმხრივი ქურთუკით. ყველობისთვის ხელსასაყრელი დროის შესარჩევად ფარიდ გურბანოვმა და მისმა თანამზრახველმა მორიგეობით დაიწყეს ბესარიონ ხარძიანის გადაადგილების კონტროლი. დამნაშავეების თვალთვალისას და ნაქირავე ბინაში ცხოვრებისას მაქსიმალურად ინარჩუნებდნენ კონსპირაციას, ისინი სისტემატიურად იცვლიდნენ ტანსამოს, ცვლიდნენ გადაადგილების მარშრუტებს და საშუალებებს. 2015 წლის 28 მარტს შვადღის საათებში ბესარიონ ხარძიანის, რომელიც ფარიდ გურბანოვი თვალთვალებდა, ქალაქ თბილისში, მარავდის ქუჩაზე მდებარე საკუთარ საცხოვრებელ სახლში მივიდა. სადარბაზოში შესვლისას მას შეყვა ფარიდ გურბანოვი და მაკაროვის სისტემის მაყუჩიანის ესაცრული იარაღიდან ბესარიონ ხარძიანის მიმართულებით სამი გასროლა, მათ შორის თავის არეში ერთი საკონტროლო გასროლა განახორციელა. აღნიშნული შედეგად ბესარიონ ხარძიანი ადგილზე გარდაიცვალა. იმავე დღეს ფარიდ გურბანოვმა და მისმა თანამზრახველმა სარფის საბაჟო გამშვები პუნქტის გავლით საქართველო დატოვეს. ფარიდ გურბანოვი სამივე ინსტანციის სასამართლოს მიერ მჯავრდებულია შეკვეთით განზრახ ყველობის, ცეცასრული იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლწინააღმდეგო შეძენა, შენახვა, ტარების, საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონო გადაკვეთისა და ყალბი ოფიციალური დოკუმენტის გამოყენების ფაქტებს და მიჯილი აქვს უადო თავისუფლების აღკვეთა. რაც შეეხება ფარიდ გურბანოვის თანამზრახველს, უცხო ქვეყნის მოქალაქეს, მას ყველობაში დახმარებისთვის მიჯილი აქვს 19 წლის თავისუფლების აღკვეთა და მისი დაკავებისა და ქართული მართლმსაჯულების წინაშე წარდგენის მიზნით წითელი ცირკულარით საერთაშორისო ძებნა გრძელდება. ქსურს მადლობა გადაუხადოთ ჩინეთის საქმეთა სამინისტროს, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურსა და ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს, საქართველოს პროკურატურასთან ერთად ერთობლივი საგამოძიებო ჯგუფში გაწეული ეფექტიანი მუშაობისთვის, რის შედეგადაც შესაძლებელი გახდა განსაკუთრებული მძიმე დანაშაულის გახსნა. ასევე მადლობას უხდით იუსტიციის სამინისტროსა და სპეციალურ პენიტენციურ სამსახურს მათი კომპეტენციის ფარგლებში ექსტრადირებისთვის საჭირო ღონისძიებების გატარებისთვის. აქვე ქსურს განსაკუთრებული მადლობა გადაუხადოთ თურქეთის რესპუბლიკის კომპეტენტურ უწყებებს წარმატებული თანამშრომლობისათვის. საქართველოს გენერალურ პროკურატურაში გრძელდება გამოძიება ბესარიონ ხარძიანის განზრახ ყველობის შეკვეთის და დანაშაულში შესაძლო მონაწილე სხვა პირების დადგენის მიზნით. მადლობა. დამკვეთზე გასვლაში ხომ არ დაგეხმარებათ? ეს ხო პირდაპირი ჩართვა პროკურატურიდან.